Objektivi აგრძელებს პირდაპირ ეთერში ტელერადიო მაუწყებლობას, თქვენ უყურებთ უსმენთ ток-შოუ ღამის სტუდიას, მესამე და მეოთხე ნაწილს დაპირებისამებრ სტუმრობს მართვის სტრატეგიული კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი პეტრე მამრაძე. მოგესალმებით ბატონ პეტრე, მადლობა რომ იღებთ გაცემაში მონაწილეობას. მოგესალმებით, მადლობელი ვარ მოწვევისაც. ბატონ პეტრე, პირველი რაზეც მე და თქვენ გაცემის პირველ ნაწილში მიდავისაუბროთ, ეს არის ბატონი ბიძნაევანიშვილის ინტერვიუ, მან პირველ ახსმისა ექსკლუზივი და სხვადასხვა მნიშვნელოვან თემასთან დაკავშირებით ისაუბრა. პირველი მე ქვეყნის ეკონომიკურ მდგომარეობასთან დაკავშირებით მინდა კითხოთ და იმ ასპექტებთან დაკავშირებით უფრო სწორად, რაზეც ყოფილმა პრემიერმა და დღეს უკვე ქართული ცნობის თავმჯდომარემ გაამახვილა ყურადღება, მან აღნიშნა, რომ ორბანკს აქვს მონოპოლიზებული პრაქტიკულად დღეს მთელი ქართული საბანკო სფერო ეკონომიკაში და ეს არის საზიანო ქვეყნისათვის. მან ასევე ისაუბრა, რომ ჭარბვალიანობას გიორგი კვირიკაშვილის მიერ გადადგმულმა გარკვეულმა ნაბიჯებმა შეუწყო ხელი და ასევე ბანკების მიმართ არასათანადო და არა სწორმა პოლიტიკამ შეუწყო ამ ყველაფერს ხელი საბოლოო ჯამში და მამუკა ბახტაძეს მოუწონა ის ინიციატივები, რომელიც ახალმა პრემიერ-მინისტრმა სულ რამდენიმე ხნის წინ მიიღო ეროვნულ ბანკთან ერთად. თუნდაც ეს იგულისხმება, რომ ადამიანს, როდესაც აქვს ერთი სახლი, მას არ აქვს უფლება ჩადოს ეს ბანკში და ისე მიიღოს სესხი. თქვენი აზრით, აი რომ გავყვეთ ეკონომიკურ ასპექტებს, ბიზნევანიშვილი ძალიან კარგი სპეციალისტია ზოგადად ეკონომიკის და ის ძალიან წარმატებული ბიზნესმენია. რამდენად სწორად აქვს გააზრებული, აი ცოტა სხვანაირად მინდა შევხედოთ ჩვენ აი ამ ყველაფერს. რამდენად სწორად აქვს ბიზნევანიშვილს გააზრებული ქართული თანამედროვე რეალობა, მისი ტრადიციებიდან, მსოფლმხედველობიდან, ადამიანური მენტალობიდან გამომდინარე ეკონომიკასთან ჭრილში და ეკონომიკასთან მიმართებაში და მისი ხედვები შეძლებს და შეუწყობს თუ არა ხელს იმას, რომ ქართულ ეკონომიკას, რომელსაც ძალიან ცუდი პერიოდი აქვს ახლა, ძალიან ბილად რომ ვთქვათ, შეუწყოს ხელი და გამოასწოროს ეს თუ მდგომარეობა. რა თქმა უნდა, მან ბევრი რამ ღმათიცის და კიდევ ერთხელ გამოჩნდა მისი საუბრისას. ყოველთვის ხასოს ვამ, რომ ივანიშვილი არის საქართველოს ისტორიაში ყველაზე დიდი ქველმოქმედი. აი სარაჯიშვილზე საუბრობ ხოლმე, ზუბალაშვილებზე ლეგენდად ქცეულია ეს გვარები ხომ ჩვენთვის, მაგრამ ივანიშვილმა გააკეთა მათზე ყველაზე ერთად აღებულზე გაცლებით მეტი. თანაც ნახეთ, საზღვარგარეთ მოიპოვა ეს მილიარდები ნოლიდან დაწყებულმა ადამიანმა და მე შემოიტანა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, შიგნით და მე მგონი 3 მილიარდ დოლარზე მეტი დახარჯა. ეს არ გაუკეთები არავის. მეცაც გეტყვით, ჩვენი ადგილობრივი მილიონერები და მულტიმილიონერები ხავს და მილიარდერები, მათ ნაშოვნი აქვთ ეს დიდი ფული საკუთარი თანამოქალაქეებისაგან ფულის ამოღებით, ამა თუ იმ ხერხით. ზოგი სრულიად კანონიერი ბჭყალებში, მეტყვი ფორმალურად კანონიერი, უბრალოდ ზოგი ვერც იკადრებდა. რამდენმა ჩემმა ნაცნობმა მეცნიერმა, ფიზიკოსმა თუ მათემატიკოსმა თუ სხვამ, აი უნივერსიტეტის წრემ, წამოიწყეს ბიზნესი იმ წრეებში საქართველოში და მეორე თქვეს, რომ ასეთ რაღაცებს ვერ წავალთ. რო ვერ წავალთ გავკოტრდებით, იმიტომ რომ სხვა ვინც კადრულობს, ის იშოვის ფულს და გაეცალნენ ამ საქმეს. ისე ამჯობინეს ხელფასზე, თუნდაც გაჭირვებით ყოფნა. თუმცა არც ჭკუა, არც განათლება, სხვაზე ნაკლები კი არ ქონდათ მეტი, უბრალოდ არიკადრეს. ახლა ნახეთ, ვილაპარაკოთ ბანკებს. ივანიშვილმა ხაზგასმით თქვა, რომ არავითარ შემთხვევაში არ ეწინააღმდეგება ბანკებს და პირიქით ხელის შეწყობა სჭირდებათ ბანკებს. რატომ თქვა ეს? იმიტომ რომ ბანკი, მსოფლიოში ყველა ბანკი აგებულია ნდობის ფაქტორზე. ყველაზე ძლიერი, ყველაზე მყარი ბანკი, რომ ავიღოთ, თუ მოსახლეობას რატომ გას დაემკარგა ნდობა, თქვა პანიკა ატყდა. ყველა თუ მოინდომა ფულის გამოტანა ერთდროულად, ბანკები კოტრდება ნებისმიერი. ახლა დაზღვევა თუ არის და ძალიან დიდი ცენტრალური ბანკი ეროვნული თუ აზღვებს, ეს თუ გადაარჩენს. ამიტომ თქვა ხაზგასმით, თუ გავხსოთ იმ სიტყვაში, ბანკების წინამდე კი არ გამოდიარ. სახელმწიფო პოლიტიკა იყო ახს. ავხსნათ ეს. აი წარმოიდგინეთ, რომ გვაქვს რაღაცა სახელმწიფო ამ შემთხვევაში, საქართველოში რა სხვა იყოს და შიგნით არის მოქმედი წესები, კანონები, რეგულაციები, რომელიც ეხება ფინანსურ სექტორს და კერძოდ ბანკებს. ეხლა აქ ვინც არიან შემოსულები ამ ასე ვთქვათ საქმიანობაში ბანკები, ერთმანეთთან კონკურენციაში არიან და უნდა აითვისონ მთლიანად ეს სფერო. ვინც ამას არ გააკეთებს, ვინც ვთქვათ რაღაცა ეთიკური მიზეზების გამო რაღაცაზე თავს შეიკავებს, ის კოტრდება. იმიტომ გაეცალნენ ჩემი ამხანაგები ფიზიკოსები, მათ ბანკიც ჰქონდათ ზოგიერთებს და არ გვინდა ეს საქმიანობა.
ამიტომ ვერ დააბრალებ. Ვინც რჩება, რჩება ის, ვინც მთლიანად იყენებს ამ რეგულაციებს. Რეგულაციებს უნდა დააბრალო და მოსთხოვო პასუხი მათ, ვინც ამას აწესებს და შემდეგ არცვლის. Ძალიან მოკლედ დავამთავრებ ამ სიტყვას. Ცნობილია და წერილები იყო ამასთან დაკავშირებული პრესაში, რომ ბოლო დროის განმავლობაში ფინანსთა სამინისტრომ სამჯერ შეიტანა კანონპროექტი აი ამ პარლამენტში. Საასამბლეოსობა და შემდეგ უკვე საკონსტიტუციო ასამბლეა აქვს ოცნებას. Კანონპროექტი კაზინოების ნორმალური საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით დაბეგვრისა. Და სამჯერ ჩავარდა ეს კანონპროექტი, გაჩერდა რატომ? Რატომ ბატონ პეტრე? Შენი საკუთარი ეს არის ლამის ერთადერთი ბიზნესი, რომელიც დაუბეგრავია და სახელმწიფომ პრაქტიკულად საერთაფერი არ იცის რა ხდება სათამაშო ბიზნესის სფეროში. Აქ საინტერესო რა არის? ხო ერთი გუნდია. Ფინანსთა სამინისტრო იქნება ეს, ნებისმიერ სხვა სამინისტრო ხოლმეებით არის დაკომპლექტებული. Და პარლამენტი რა? მასიდან ჩამოვიდნენ ამ ისი ამართლნაცებისა თავიდან ბოლომდე. Არა, საკონსტიტუციონალობა არის კოდსების ანუ ქართული ოცნების, ხო? Და ესენი აჩერებენ ამას, ხო? რატომ? იმიტომ რომ კონკრეტული ინტერესია კონკრეტული ბიზნესმენი. სრულიად კონკრეტული, ზოგიერთი შიგნით ზის, ვისაც პირდაპირ ინტერესი აქვს და ღებულობს ამ მოგებას, ზოგიერთი კიდე იმას სამსახურებით, რომ ესე უბნება. Იმ თქვა დეპუტატს, ვისაც არ აქვს არაფერი გარდა ხელფასისა და პრემიისა და მეტიკი უნდა, რომ მიეცი ხმა და მოხედავ მე. სულ სხვა დონეს. აი ესე ხდება. აი ახლა ვიტყვი ძალიან მნიშვნელოვან რამეს. რაც ივანიშვილმა ჩვეული გულახდილობით, გულწრფელობით თქვა. კერძოდ ის, მე რო გამოვაცხადრო დაბრუნდები თავმჯდომარედ პარტიის ყრილობაზე. ბევრსო ჩემი დაბრუნება არის. ძალიან ბევრი, ძალიან, თან ძალიან ბევრი თქვა და ივანიშვილი ტყვილა ამ სიტყვას ძალიან არ ამბობს. ძალიან ბევრი ეცდებოდა რომ წინააღმდეგობა გაეწია ამისთვის, რომ რო არ დაეშვა ჩემი დაბრუნება თავმჯდომარედ. Ресурси რო ქონოდა ამის, მაგრამ არ ქონდათ რესურსი და გავხდი თავმჯდომარე ის, დავბრუნდი თავმჯდომარე. აი შევაფასოთ ეს. გამოდის დამფუძნებელი ოცნებისა, რომელსაც რომ ყავს საკონსტიტუციო პარლამენტში და ღიად ამბობს ძალიან ბევრი ეცდებოდა, იმიტომ რომ ღია ვერაფერ ვერ გააკეთა, ციცოდნენ რომ ესე იგი ამით წააგებდნენ ძალიან და ვერ გაბედეს. მაგრამ რას ნიშნავს ეს? აი მოდით გავანალიზოთ მოკლედ. რა პრინციპული პოლიტიკური თანხმობა, ზოგი უფრო მემარჯვენეა, ზოგი უფრო მემარცხენეა, ზოგი უფრო ცენტრისტია. ან სხვა ხედვა აქვს, თქვათ, საგარეო პოლიტიკისა. არაფერი მსგავსი. ან ხედვა თუ აქვს საერთო თეგეს. ან საერთო თუ ხედვა აქვს, მიაქციათ ყურადღება. ისე როგორც ნაცების დროს ადამიანები, მოქალაქეები ტელევიზიით ხედავენ იმ და სახეს, რომ ამის აი ორი ხელი გეყოფა 10 და სად არიან სხვები ვერც ლაპარაკობენ ესენი ქემაინს რაღაცას ლაპარაკობენ თუ ახალგაზრდები თუ ძველგაზრდები სხვები ვერ არც უნდა თმის ამოღება სად არის ეს 73 მაჟორიტარი რომელიც თავიდან ბოლომდე ოცნებისა ერთია სალომე ზურაბიშვილი და იცის ოცნებისა რა თქმა უნდა იმიტომ რომ ოცნებამ ღიად დაუჭირა მხარი მაშინ ერთი იყო დავით ჭიჭინაძე და აღარ არის ქართულ ოცნებაში ამაზეც კითხავთ ის არის დეპუტატია თუმცა აქვე ძალიან მოკლედ ჩაკითხებთ ბატონ პეტრე აგძელებ ხო ემპათი ეს ფაზას ვიტყვი ხოლოთ რომ დაპირისპირება იყო ხოლოთ იმის გამო რომ ამ ადამიანებს უნდათ кайფულის კეთება არავითარი პოლიტიკა აქ სხვა არ არის არავითარი ხედვა და პრინციპები და პლატფორმები ფულის კეთება უნდათ ისევ საკუთარი მოქალაქეებისაგან ფულის ამოღებით რამე თუ სხვა ბიზნესი არ იციან ეს კი კარგად იციან 25 წელიწადში ბევრი რამე კარგად ისწავლეს და ივანიშვილი არის ხელის შემშველი ფაქტორი აი აქ ეს მინდა სწორედ კითხოთ გაგზელება პრინციპს თქვენი საუბრის პათოსისა რა ნაწილში და როდის გაუშვა თუნდა ძალიან მცირე ხნით, მაგრამ აინც ბიძინა ივანიშვილმა მართვის ადავეები ძალიან მენიშნა ინტერვიუში ერთი ფრაზა მისი რომ კვირიკაშვილისთვის რომ დამერეკა შეიძლება აღარც კი ეპასუხა მე რომ საჯაროდ მოსკა სასაცილოდ არ ეყოფოდა და აქვე დაზნა რომ ძალიან ბევრს მისი დაბრუნებაც არ გაეხარდა როდის მიხვდა ბიძინა ივანიშვილი რომ ის კარგავდა სრულ კონტროლს და გავლენას აი გუნზე და ამან აიძულა პრინციპში თქვა კიდევაც ამ გუნჩი დაბრუნება. ეხლა 2016 წელს საპარლამენტო არჩევნების დროს აი ამ ეგრეთ წოდებული ახლების მოყვანითაც ხომ არ რაღაც მიმართულებით ჩtildeli ხომ არ მიადგა მაშინ ივანიშვილს. რა თქმა უნდა ხო ჩვენ არ ლაპარაკობთ ზუსტ თარიღზე თქვა თვეზე და დღეზე არ ლაპარაკობთ.
Ехот Давид Схотимит, ром Иваниш Фили премьер-обидан Цавида, Орията Самецелс, Рогорский Цавида, Саакашвили, Дамич Шиасло, Тависи Дана Пиреби. Да, сами мы зеничи, ойси. Берсу Араш Джеродан, Рогор Цава, кацо премьери Гахта Саварзаши Чажда Дамеро, Вамтки Цебдиро, Рогорс Патимари, Камера Шитфрис Дгэпс, Родарчат Кват Асоци Дгэ, Анаси Дгэн Рагац, Эсэ Итфрис Асадами, Анимитро Мистфис и Копна. Канцхой зогерте бисаган, эсарин холод цуалеба да цамеба, да машина тва цавида. Датова исини, мис Джеродро Дзариан каргат имошаявиден. Президент от Маргуэлашвили, ромелит сегуна у альтернативу. Харибашва зареби и лапарака, гасло Тиванишвили, мачурис пилот феевши. Ром укве, Харибашвили, шедис, хвада са министро евши, эхо Бахтадзезе титписи гиветква да гулише мекумша. Департаменты бис донезе, хвада фессалобс да контролепс. Черти премьер маэстро дайс хос ромелеме, мисунда машината мохсна. Это микроменеджмент и данкупели премьериствис. Ари, сам министр, сам министр, да имушаос, мотхове министр. Муадгирес фитон министр мостхоос, да, асэ шемдехо. Маграм схва ари. Дадгадро, пиздро дадгаро, Иванишвилма мушти дадгада, Джанкарашвилебис, да, Тамазашвилебис кланис, эрти оци твоздати адамен, чамуацила. Керист Савсиормос, Эрдреши, Гахсот, Амишем, Хариба Шума, Рогос премьер, Титписки, Дейти, Целица, Диерсеба. Да, Шем, да, гадат, гадам. Терит Гервар, Мидиода, Гахсот. Ацхадебна, журналисты, гадат, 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 Мидиода. Да, мы аппараты дам конда информации, машина, дам, лапаракос, фитон, дам, рекос, да, Шем, гамо, видим, мэр, Иванишвили, телевизии. Тот ква. Ай, Руамбо, Бенром, Куэлла, Песака, Темен, Раса, Свеугневи. Харибашвил сердце утхарит, ква Иванишвилма. Ромшени, солист на тесае, луко проблема. Квекнествис, шентвис, да мисахедия. Арапери аргакет. Гавида дрот, ква Иванишвилма, да меорет утхари. Вахлуку, уареси проблема гахта, шени, солист на тесае. И севера пери аргакет. Эс родиси, вахлаки арику. Требисти на тику. Да и месаметро ше утвало роцади, эс агарут, ква Иванишвилма, спагни. Шоховицет, рогуцавид, хокодам нахт. Эхтек Лирикашвили дайнишн, ромаше Сиванишмо дайнаха тависи отснебис, ахалгаздобис, отснебис адамияни. Гавсот? Дех, ква эс фразат? Да, арамарто эс фразат, ква. Рамдени киде, то арари эс адамияни, политикоси да гулспелат, гулахтила тамбовс, аравар политикоси да армида политикоси. Политикоси ро копилико, итхо да имас ро, меори мослому да мохтез, расу бедуребом да датриадес ор дабрунде. Рамдеджер цамуадзахес эс фраза да шиахсенес нацвеба эхтароца дабрунде, хо? Политикоси итхо да Милдивар, Антон Маграм, Акфевар, чем сертан, гвердит в чеби, оту затвар чаверту. Ай, раз это куда политикос. Амит гайм задебда имас. Сам Маулон Мусас. Амит шемде гадис дро. Эхла, рад фон дец ина адагубаши вардебит, роса Иванишвили, амас, он гафацит себе твалкурс вадебнедим. Воленепс. Та, асквад, укве, шашен октобридан Давидска, амас, лапараке, дасква. Ки Маграм. Майнс Дамайнс, ЮНИСЕФ, Баушта фондис, Ангаришис, Цакит Хуэй, Осачиро, Анда, Дамалесо, Сайташо, Саульта фондис, Ангариш. Ангариш, Арапери, Арцерия, Йоти Содена, Ганс Хуэй, Були, Арцерия, Рац, Сакарту газетепши, Интервьюепши, Чуэни Цнобили, Квалифицюри, Мессиереби, Роман Бобнен. Ай, мы говорим, этот резонанс веслоби, регулярно, Тимитроми, Карги, Социалури, Финансовый, Тасфас, Фагазетепи, Царит, Схадия. Валебзе, рара одновис адамьянев сак тахебули вали. Рамден сэм укреба гасахлеба бинидан. Рамден сак чадебули хипотекаши тависи сак утреба. Исрон казиноевши диди картвели халхи уфро мэц харджавс. Цельца изгамалобеши видре сак утар сач мэлзе, да оджахебис клебазе. Садам немида лудомания. Эсмит? Эс сао цари ганцхоба рома эхла авигеб сэск цава казиноши дам овигеб. Ама собаши. Ис, ром, коцебис, мослиш шемдек, холот упро интенсиури гахта, эс процесси да гачта онлайн сесхевис гацема. Ромасас игебен да хуцочи онлайн рисхавен казиночи, да ацочи окцагебуле биариян да, эсэ мебомдис мобилурзе дгэши атчер майнц, айгэ сесхе да гадапаре ам сесхе, ткуэда данчени сесхе. Эхла ратондо да ама саультофонис ангариши да миси дамвала, андавала, ангариши ари, ом апатиет, клева.
დაკვლევა ერთობლივია ყოველთვის. სავალუტო ფონდი მხოლოდ იმას ეყრდნობა, რაც არის მონაცემები საქართველოში. თავისი წყაროები პრაქტიკულად არ აქვს და თუ მოილაპარაკეს, რომ თანხმანი არიან, არ აქვეყნებენ. Ახ არაფერი დანაშაული არ იყო. ივანიშვილს რომ დაუმარეს, ეს სულია, ცხადია პირადად. Თუ რა არ გამოქვეყნდა, ეს სხვა საქმეა. Მაგრამ რას ვამბობ მე, რომ როგორ შეიძლება მართლა ყოველ დღე ადევნებდა თვალყურს და ეს არ იცოდე. Თუ ადევნებ თვალყურს. Და რატომ არის მაინც და მაინც რომ რაღაცა ბავშვთა ფონდი და სხვა. Მაგრამ აქ რა გამოიკვეთა ივანიშვილი ქართულ ექსპერტებს არენდობა თუ არ ეცნობოდა რეალურად ბატონ პეტრეის მონაცემებს? Რა თქმა უნდა, არ ეცნობოდა. Რა თქმა უნდა, მე ვიცი, სხვებისგან ვიცი, ცხადია, მე არა მაქვს კონტაქტი. Დღეს წესრიგია დაწყებული ლამის დილის 4 საათიდან. Gazerili qualaferi tsutebshi mushoba iknebes tu hobi misi tu sva didi kvelmokmedia romelis agzelebs tavis kvelmokmedebas dghesats kho da amaze salke sheleba saubari magram arunda ro gaekaros martar martavda arasodes ai me laparakob khome me laparakebi an tsnobili amerikeli tu sva diplomatebi bughsidas jerat rom es arari mart adamiani გადადგა ხო თვითონ თქვა აგე გამოვიდეს კვირიკაშვილი თქვას აღარ არის შენ მეგობარი და თქვას რამდენჯერ დამირეკია მასთან ეს ხო მართვა არ არის რასთან გვაქვს საქმე იცით აი როცა უცებ დაიჯერა ვიღაცის ინფორმაციით თვითონ რაღაცა წაიკითხა ვიღაცა სანდოპირმა უთხრა რაღაცა დაოდეს დაიჯერა რომ საქმე არის ძალიან ცუდად და ურამი უკვე გადაბრუნდა, ან ახლა გადაბრუნების პროცესშია, მაშინ არის რომ დაარტყამს მურს ძალიან ემოციურად და როგორც ახლა კრილობაზე იყო და ახლა მართალია ეს გაჟონილი ციტატები, რომ გადაჭამეთ ქვეყანა და ასე შემდეგ. Და რა თქმა უნდა სიმართლეს ამბობს, როცა ამბობს რომ ოქტომბრიდან ვეუბნები რომ ეს გასაკეთებელია რეგულაციები და ასე შემდეგ და პრინციპულად დადნა პოზიციაზე რომ არ არის საჭირო ბანკების რეგულაცია. Რა თქმა უნდა სიფრთხილეა საჭირო. Მე ხასხოს ვარ, აი მაგალითად რაც შეხება ევროპულ ბანკს, პასუხს ვაგებ იმაზე, რომ პრეზიდენტი არის უმაღლესი დონის, საერთაშორისო დონის პროფესიონალი. Და ის თვითონ ატეხდა ყველაფერს და რაც საჭირო, რაც კომპეტენციაშია ევროპული ბანკის, რა თქმა უნდა, იმიტომ ეს საფრთხილო საქმეა. Თუ საბანკო სექტორს ღმერთთან უკნეს რამე მოუვიდა, მე რენახეთ რამდენი ყოფილი იქნება და ბატონ პეტრე, პირველი გაცემის პირველი ნაწილის დასრულება ცოტა დრო გრჩება და მე ბატონ ბიძნევანიშვილის თემა მოკლედ მინდა ამოვწურო. აი აქ მინდა სწორედ კითხო. ბიძნევანიშვილის ფრაზები სანამოვიდო და ღარიბაშვილი და როგორ გააცნო მან საზოგადოებამ ვიცით, მისი წასვლის შემდეგ რა შტაბეჭილება ჰქონდა უკვე ყოფილ პრემიერზე ესეც ვიცით. გიორგი კვირიკაშვილს როგორ აქებდა იგივე მარგველაშვილს და დღეს რა განწყობები აქვს ორივეს მიმართ ესეც ვიცით. ერთი კაცის ირადი შეხედულებებით, შესაძლოა თუ არა ინიშნებოდნენ პრემიერ-მინისტრები, ვირჩევდეთ პრეზიდენტებს და ეს არჩევანი ხშირ შემთხვევაში მცდარია ხოლმე საბოლოო ჯამში პრაქტიკა ამას გვიჩვენებს. ოპტიმალურ გამოსავალს ბიზნეს ივანიშვილს და საზოგადოებას, ხო როგორც მართვის სტრატეგიული კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი, რა შეესთავაზებდით რომ არც იმ კაცმა დაუსვას ბოლოს ამდენ შეცდომა და ჩვენც ესე დილემის წინაშე აღმოჩნდეთ. ვაი რომ არ არსებობს დღევანდელ საქართველოში და რა კი ამ თემას ხურავთ ახლა. მე მინდა ყველაზე მთავარი, მართლა მთავარი რამე ვთქვა. აი რაც ივანიშვილმა თქვა, რომ საზოგადოებრივი კონტროლი არის სუსტი, ვინაიდან ისტორიულად ამის გამოცდილება დაგვაკლდა და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს არ არის წყური. ვითარება არის უფრო მძიმე და ტრაგიკული. საქართველოში ისტორიული პირობების გამო საერთოდ არ არსებობს, პრაქტიკულად არ არსებობს საშუალო ფენა. და საშუალო ფენა სადაც არ არის, იქ დემოკრატიას არავით არის საფუძველი არ აქვს. ტყილა კი არ დაიწყო ივანიშვილმა ძალიან ღრმა სხვათა შორის, რომ აი საქართველოში რა გამოდის, რომ დემოკრატიის და თავისუფლების ხარისხი ბევრად უსწრებს ეკონომიკურ მდგომარეობას. რატომ არის იცით? იმიტომ რომ შესწავლილია, გაზომილია უმაღლეს მეცნიერულ დონეზე, აი ადამ ფშევორსკი, ლიმონის ხვების ნაშრომებია. დათვლილია თონდაც აი პირობითი საერთაშორისო დოლარები ერთ სულ მოსახლეს რამდენიმე და მოდიოდეს ფინანსური პროდუქტი, რომ დემოკრატია იყოს მყარი და იმაზე დაბალი თუ არის, მყარი არსად არ არის იდოეთი ერთი გამონაკლისი, მაგრამ ვაი რა დემოკრატია ზოგ რაიონებში ისეთ რაღაცა ხდება, რომ ინთა უწერელი. და საქართველოში ეს არის, რატომ არის იცით? აი საქართველოში სრულიად ბუნებრივი, ენდემური, ორგანული იყო ის, რაც ხდებოდა სააკაშვილის დროს ბოლო წლებში. სააკაშვილი და მისი თანამზრახველები ისე დაეპატრონნენ ხელისუფლების ყველა შტოს, გახსოვთ სტრასბურგის სასამართლოს გაოგნება
რომ რა დავინახეთ გრიგორიანის საქმეს, რომ დავინახეთ, რომ ყველა შტო ერთ მუშტად არის შეკრული და ერთი ადამიანის დავალებას ასრულებს, რომ დანაშაული დაფაროს. Ისე დაეუფლნენ პარლამენტსაც და სასამართლოებსაც თავიდან ბოლომდე. Ისე გახადეს სასამართლოები ყველა დონეზე. Прокуратурис уморчилес да дакнинебул филиалат небисмери прокурори тавс тавс гзнобдо упро магла дгар адамянат вида тунда сузенаеси сасамартлос тавдамаре ромсас арсекетхевода наратрес ყავდა ადეიშვილის ლობჟანიძე მოადგილე ის ურეკავდა სასამართლებს ეუბნებოდა ასე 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 მორჩა დამთავრებული ამბავი იყო ხო რომ საზოგადოება არანაირი წინადადგობა არ გაუწია იმის გამო რომ არ არსებობს ეს საზოგადოება რომ წინადადგობა გაუწიოს ეს საშუალო ფენა არ არის ფიზიკურად საშუალო ფენა ის კი არის რომ საშუალო ხელფასი ქონდეს ასეთები ყავს საშუალო ფენა ეს არის თავისი მიერი ფენა ეკონომიკურად პირველში ქონებით აი სახლის როგს და ბიზნესის საშუალო მაინც რომელსაც შეუძლია აქვს ძალა გაერთიანდეს და დაიცვას თავისი უფლებები და მოსთხოვს პასუხი ხელისუფლებასაც კი და ჩვენთან ეს არ არის ჩვენთან იჭკლიტება ძალიან მცირე ოდენობით საშუალო ფენა იმიტომ რომ NGO-ების საშუალო ფენა არ არის არანაირად NGO-კრატია ძალიან დიდრებსა მცირე ფენასა რაოდენობა ძლიერი და ძალიან ხატაკებს შორის ეს 73 მაჟორიტარი როგორ მოვიდა აქედან 50 მეორე ტურში სადაც მეორე ტურში კაცმარისის ვინ მივიდა საერთოდ არჩევნებს ეს იყო ძალიან დიდარი საქართველოს ადამიანების მიერ ძალიან ღარიბების ხმების შეძენა და მეტი არაფერი. კეთილი ბატონ პეტრე 5 წუთში და აი ამას აბალანსებს ერთი ადამიანი საქართველოს ივანიშვილი რომელსაც აი ამ დიდრებს ვინც არიან პლუტოკრატებს ეშინიათ რომ არის ეს ფაქტორი დაბრუნდება და დაარტყამს მურს. ეს ფაქტორი არის აი ამ ადამიანის ძალიან დიდი როლი საქმეში. დაბრუნდა და დაარტყა მუსი და აი დაველოდოთ მოვლენებს რამდენად სასარგებლო შეიძლება აღმოჩნდეს საბოლოო. სხვა დაბალანსებელი და გამაწონასწორებელი და თუნდაც აი კონტროლი უბრალოდ არ არის ქვეყანაში. კეთილი. 5 წუთში დაბრუნდები დღე ეთერში დაგველოდეთ. Объективы აგძლევს პირდაპირ ეთერში ტელერადიო მაუწყებლობას მეოთხე ნაწილით აგიბრუნდით პირდაპირ ეთერში შეგახსენებთ კიიცით მაგრამ მაინც გაწუთ რომ ეს ჟურნალისტი გიორგი კასრაძე ვარ ასევე შეგახსენებთ იმას რომ გაცემის მეოთხე ნაწილს სტუმრობს მართვის სტრატეგიული კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი ბატონი პეტრე მამრაძე ჩვენ მასთან ერთად ბიზნე ივანიშვილი სატელევიზიო ინტერვიუ მიმოვიხილეთ თოქშოუს დასკვნით ნაწილში კი მე მინდა იმ რეზოლუციასთან დაკავშირებით ვისაუბროთ რომელსაც საქართველოს პატრიოტთა ალიანსმა მოამზადა ფრაქცია საქართველოს პატრიოტების ფორმატში წარუდგინა დებლებს ბიურო მის უკვე დაარეგისტრირა და საშემოდგომო სესიის პირველსავე კვირას პატრიოტთა ალიანსს აქვს მოლოდინი რომ აღნიშნული რეზოლუციის განხილვა მოხდება ჯერ შესაბამის კომიტეტებში შემდეგ კი პლენალურ სხდომაზეც იმშელებენ კანონმდებლები აღნიშნულ რეზოლუციასთან დაკავშირებით ასევე პარტია იმედოვნებს რომ მას მხარდაჭერა ექნება და უბრალოდ მოვლენების განვითარებას ამდენად ექნება მხარდაჭერა კანონმდებლების მხრიდან აღნიშნულ რეზოლუციას ან ქართულოსნების დეპუტაციის რა ნაწილი დაუჭერს მხარს მოთხოვნას და ისაჯოს ბოკერია სააკაშვილის რეჟიმი და მოხდეს ამ რეჟიმის სამართლებრივი პოლიტიკური შეფასება, თუმცა მანამდე ობიექტივი გთავაზობთ საზოგადოებრივ გამოკითხვას კლიპების სახით და ჩვენი ქვეყნის ათასობით მოქალაქემ უკვე დააფიქსირა პოზიცია, რომ ეს რეზოლუცია აუცილებლად უნდა იქნეს მიღებული, პარტია ხელმოწერებსაც აგროვებს და რამდენადაც ჩვენ გვეუბნებიან, მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა პირი საერთოდ არ იყოს კონკრეტული პოლიტიკური პარტიის მხარდამჭერი, ის ამ რეზოლუციის შინაარს მაინც იზიარებს, ვინაიდან საქმე ეხება ქვეყანაში სამართლებრივი დამკვიდრებას. ძალიან საინტერესო თემაზე მოგვიწევს ბატონ პეტრე გაცემის მეოთხე ნაწილში საუბარი. აუცილებელია თუ არა პირველ რაც მინდა გკითხოთ სააკაშვილი ბუკერიას რეჟიმის სამართლებრივი და პოლიტიკური შეფასება. ამას გეკითხებით იმიტომ რომ პრინციპში გოჩა ჯოჯუასთანაც ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის ლიდერთანაც ამ თემაზე დაიწყეს საუბარი. ერთია პოლიტიკური პარტია მისი თქვათ კონიუნქტურა და მისი სამომავლო პოლიტიკური გეგმები და მეორე საზოგადოება რომელშიც დღემდე არის დარჩენილი უსამართლობის განცდა და მოლოდინი რომ დამკვიდრდება სამართლიანობა. ხოლო ის ადამიანი ვინც ფიქრობს რომ მას უსამართლოდ მოეცნენ და სამართალი მის წინაშე არ აღმდგარა და არ დამდგარა ამ დრომდე ასეთი ადამიანი ძალიან პესიმისტურად ძალიან ცუდად გრძნობს მოკლედ და ძალიან მარტივად რომ ვთქვა თავს რატომ არის აუცილებელი ბატონ პეტრე ქვეყანა სამართლის დამკვიდრება და ეს ცნობილი თეზისი დებულება პოსტულატი თუ გნებავთ რომ თუ სამართლიანობა არ არის მშვიდობად შეუძლებელია რომ იყოს არასოდეს არ იქნება რეალური სტაბილურობა და მშვიდობა ყოველთვის იქნება აფეთქების დიდი რისკი და ალბათობა სანამ სამართლიანობა არ აღდგება ეხლა რა მოხდა
მოხდა ის, რასაც თითქმის არავინ არ ელოდებოდა. Მოვიდა ოცნება უმრავლესობით, თუმცა ივანიშვილი ამბობდა, რომ ვერ მოვალთ უმრავლესობით და ვიქნებით ოპოზიცია, სულ ცოტა ხნით ადრე არჩევნებამდე და მერე ციხის კადრებმა ყველაფერი შეცვალა და ეს არ იყო დადმული კადრები. Წაიკითხეთ ამერიკელების და სხვების შეფასებები დასავლეთისა, იგივე ამ კადრებთან და გარდა ამისა იმასთან დაკავშირებით, რაც ხდებოდა მასობრივად ციხეებში, რაც ყველამ ვიცით, და ვითარება შეიცვალა. ამის შემდეგ ამ ახალმა მოსულმა ეკლექტურმა კოალიცია ოცნებამ მასობრივად დაარღვია პარლამენტარის ფიცი. გატეხა ეს ფიცი, პარლამენტარი ფიცს იძლევა. Და ეს ფიცი რო შეესრულებინათ, უზრუნველყოფილი უნდა ყოფილიყო სამართლიანობის აღდგენა ავტომატურად, ადამიანის დაცვა, კანონის უზენაესობა. ამათ კიდე ერთში ერთის გზა რუსუფაშვილი პარლამენტის თავმჯდომარე და ზოგიერთი სხვა მის თანაპარტიები და არ მარტო ესენი ღიად ამბობდნენ, ჩვენი ძირითადი ამოცანაა შევინარჩუნოთ ნაციონალური მოძრაობა როგორც პოლიტიკური ძალა. Მე ციტირებ სიტყვასიტყვით. ქართული დემოკრატიის ამოცანაა რომ იყოს. ჩვენ და მეორე უკვე ხუმრობები იყო რომ ეს ერთადერთი რამ არის რაც შეასრულეს და თანაც გადაჭარბებით. დანიშნია არაფერი. მე ადამიანებმა იციან რომ დანაშაოს ხელს უანგაროთ არავინ არასოდეს არაფარებს. მითუმეტეს ხელისუფლებაში მოსული ადამიანი რატო დააფარებს სხვის დანაშაოს ხელს, როცა მისთვის მომგებიანი ის კი უნდა იყოს თითქოს პოლიტიკურად მომგებიანი. აღადგინოს და აჩვენოს, რატომ ესე იგი არის დაინტერესება. და ის რომ დანაშაულის დაფარვა იგივე დანაშაულია, ესე სხვანაბანა. და ხალხის განწყობა ვაჟა-ფშაველა წერს თავის გენიალურ ესეებში. ვაჟა კანტის ფილოსოფიასაც ისნობდა კარგად თავისუფლებასა და სხვებისას. და ეს ესე უსწრებს თავის დროს და იქ წერს, აი, თუნდაც ის რომ თავისუფლება თავდება იქ სასხლის იწყება ეს ყველაფერი იქვე წერს. ძველი ქართული ანდაზაა. სამართალმა ხელი რომ მომაჭრას არ მეტკინება. ეს არის უძველესი ქართული ანდაზა. აქედან გამომდინარე ახლა ხო ჩანს რომ და როცა უსამართლოდ ჭრიან ხელს და მათ შორის უსამართლოდ ვიკლავენ შვილს და ასე შემდეგ ხო? კი ბატონო ძალიან დიდი ნაბიჯია გადადგმული, როდესაც აეხლა ხალხი გამოვიდა ქუჩაში და დავით სალაიმის ამბავს ყვები და აი ამ პროტესტების შედეგად შეიქმნა კომისია, უკვე ვიღაცები დააპატიმრეს ხო დამატებით, ვისაც ადრე ხელი ვერ ახლეს და აშენ. სააკაშვილის დროს ხათუნა პაიჭაძე ჟურნალისტმა მემახსოვს მიაგნოს გასაოცარ შემთხვევას, რომ ეს ადამიანი გასამართლებელი იყო კვლელობაზე და ეს მოკლული ბჭყალებში ადამიანი ჯანმრთელი და სახსალამათი ცხოვრობდა თავისი სოფელში. და ჩავიდა და მე მგონი ჩამოიყვანა ეს ადამიანი ინტერვიუზეც იყო. მე რა? საქმეს არ გადახედეს. როგორ შეიძლება და შემწარიყვნენ? როგორ როგ მე რა რო ცოცხალია, ჩვენ მაინც ჩავთვალოთ რომ იმ ამან მოკვა. Ну აი როგორ გითხრათ, სიურეალიზმით აბსურდის რა ხდება ესა ეს განაჩენი პროფესორი კესსა და ნატოს ოფიციალური მრჩევლის, რომელსაც დააბრალეს რომ შპიონი იყო ნატოს სასარგებლოდ. განაჩენი გამოუტანეს საიდუმლო გრიფით. რას კონსტიტუციაში რო წერია, მუხლი რომ არ შეიძლება განაჩენი იყოს საიდუმლო. ამის დარღვევაა განაჩენზე საიდუმლოდ და ამათ ოცნება არ მოხსნეს ეს გრიფი და საქმეს არ გადახედეს დღემდე. რატომ? ვინც მას აწამებდნენ დაწინაურდნენ ოცნების პერიოდში. უფრო მაგალითად, აი მე ყველას შეგახსენებთ. მილაშვილი რომ მიდიოდა თანდობებიდან რამდენი წელია გასული? 5 წელია გასული. და მთავრმა პროკურორმა წასვლის წინ თქვა რომ იგივე ბედუკაძე რომ თავისი უფლებამოსილება გამოიყენა და გამოუშვა. რო არ გამომეშვა ამ კაცმა თქვა. ციხეში რომ დარჩენილიყო ეს კაცი. იქ ხომ დარჩნენ ისინი, ვინც აწამებდნენ ხალხს და ზოგიერთი მათგანი კიდევაც დაწინაურდა. და გუნდი გაისუსა. მე მაინც ფიქრობდი რომ მეორე დღეს მაინც დაიწყებოდა მსჯელობა ვინიგურისმა ჩვენმა მთავარმა პროკურორმა ვიზზე თქვა ნეტა. ვინ არიან ისინი, ვინც დარჩნენ კიდევაც პენიტენციურ სისტემაში და თანაც დაწინაურდნენ, ვინც აწამებდნენ ადამიანებს. მოიყვანეს საქმე იქამდე რომ ზვიად კუპრავა. ზონდერი რომელიც სემდა ხალხს აგი როსტაველზე და კადრები დევს ინტერნეტში
როგორც სემს 26 მაისს 26 მაისს და მეერე რომ მოიხდი სამკაპეშონს და ჩანს ეს მერი ეხლა ეს არის სამართალდამცველთა ასოციაციის რაღაცა ლიგის თავმჯდომარე ლიგის თავმჯდომარე და აგროვებს უკმაყოფილო ადამიანების საჩივრებს უკვე 25 შემოვიდაო დღეს გამეცანი მის გამოსვლას ისმით აი როგორ მაროზმამდე უნდა მიხვიდე ლაფანყურის საქმე გამოიძიეს 120-ზე მეტი ჩეჩენი და ქისტი ჩამოიყვანეს სააკაშვილის დავალებით გაწვნეს იარაღი მისცეს და მიყავდათ რუსეთში და რუსეთი რო დაუქნიეს თითი ბოლო მომენტში სააკაშვილს და მერაბიშვილს და სხვებს და ის ბიჭები რო აღარ დაემორჩილნენ ადნენ და ჩასხვეს ყველა ძინარი ადამიანები და მათთან ერთად ჩასხვეს სოფლიო ჩემპიონი ჩოხელი და სხვა ქართველი ოფიცრები ვინც დავალებას ასრულებდნენ და მიყვებოდნენ იმ ხალხს და ჩატაევი რო გვერდით იყო და იქ რო დაკარგა კიდე ერთი კიდური და რო დიდხელ პასუხთიდნენ აქ როგორც ჩვენი სპეცსამსახურის მუშაკს ეს გამოძიებულია ამაზე დაესაჯა ვინმე თუ მე ისე რო შემოვიდა საქართველოს ის იგი რო დაიწყოთ მოყოლა ეს არის ისეთი კატასტროფა რაც ქოცებმა მოიმოქმედეს იმ თავისი ძირითადი კრედოთი რომ თავარია გადავარჩინოთ ნაციონალური მოძრაობა როგორც ისვის იყო საჭირო ნაციონალური მოძრაობის გადარჩენა ი დღევანდელი გადასახედიდან ბატონ პეტრო იმიტომ რომ იქ გაცლებით მეტია მათვის ახლო ადამიანები აი რომ მოდიან ერთად და მეგობრობას აკავშირებს და ყოველთვის შეუძლიათ გარიგება და ფინანსური ნაკადების გაყოფა ყოველთვის შეუძლიათ ეს არის ერთი რამ თქვენ გაიხსენეთ საკნებით რუსთაველის გადაკეტვა. დე. ეს მარაზმი, რითაც სააკაშვილი სხვაშო სალმეზრობეშვილმა მერე აღიარა. იქ კიდგა და რაღაცებს ღეროდა. მაგრამ მერე აღიარა, რომ გამოვიდა, რომ ჩვენ რამდენიმე წელიწადით ვაჩუქეთ სააკაშვილს დამატებით ამით. და მერე საკნების ხალხი სად აღმოჩნდა თუ არა კოალიციო ოცნებაში. ესმით რა მოხდა? და მაშინ 9 წელს 26 მაისს 60000 ადამიანი რო შეკრიბეს მოედანზე. და ბოლოს წაიყვანეს ეს ადამიანები ლიდერებმა თუ არა სადგურზე და ბორჯომლიკანის მატარებელის ლიანდაგი გადაკეტეს. რატომ? იმიტომ რომ ფული ჩაირიცხა. ფული აიღეს და ამას აწყობდნენ ფულის სასახლებად. ყველას არ ეხება, მაგრამ ფასოს იპოდრომის ამბებით, ხო? იპოდრომის ამბები სასყვირილი იყო მობილურებით, რომ აბა გადაწყვიტეთ, თორე ხალხს ვეღარ ვაკავებთ. მე სამას ვიყვი ვიცი ქიდგნენ და მე მეუბნებოდნენ ოცხოველები ქილიკით რომ ძალიან იაფიყოფია და ეს თქვენი ოპოზიცია. გესმით? და მე ამოყვეს თავი ბერმა მადგანმა თუ პირადად თუ ირიბად კოალიცია ოცნებაში თუ უკვე ოცნებაში და ასე შემდეგ. რატომ ვერ გაფილტრა ივანიშვილმა ეს ხალხი და შემდეგ რეზოლუციის თემას რომ დავა? აი ყველაზე ნაკლები პრეტენზია მაქვს რომ ვერ გაფილტრა. იმიტომ რომ პოლიტიკას არ გაკარებია, გასწოთ მისი პირველი წერილები? გარობრივად რომ იმართავს. ხანდვის და რა შემადგენლობაა? იჯდა ხანდახან ტელევიზორს უყურებდა და ამით ამოიწურებოდა მისი ცოდნა, იმიტომ რომ ნუ არ აინტერესებს ადამიანს. ადამიანს რომელიც დღედაღამე გაასწორა იმდენი იმუშავა სულ სხვა სფეროში. სამაგიოთ ინტერესები აქვს სხვა, ხო? და რაც იყო გარშემო და ერთ ამ ადამიანს ურჩია. ეს გამოგადგებათ, აი ესენი პროდასალურები არიან, ხო, უჭირდება პროდასალური ესენი იყოს ამიდან. გასოთ ამბობდა ღიათ რომ ესე იგი უსუფაშვილი და თინა ჩემი გურუები არიან პოლიტიკაში. ამას საჯაროდ ამბობდა. და როცა მარგველაშვილი დანიშნა მინისტრად, ვინც იცნობდა მარგველას იმ დროიდან, როცა ჯერ ერთგვარად არაფორმალურ ჩელათი იყო ჟვანიასთან, ამბობდნენ და მე ამის მოწმევა რომ საქართველოს დედა არ ყავს, მარგველო რომ მინისტრი იქნება, ესე იგი საქართველოს დედა აღარ ყავს. მეუთხარი დაეცა და ჯერ რა იქნება? იქნა პრეზიდენტად მოდის საერთოდ. ხო, არ ვიცოდი რომ პრეზიდენტად, მაგრამ მე ხო ვიცოდი, იმიტომ რომ ძალიან რთულია. საქართველოსში გუნდი ნორმალური ვერავინ ვერ შეკრა. მათ შორის ადამიანებმა, ვინც ივანიშვილისგან განსხვავებით არც მეცენატები ყოფილან, არც მილიარდერები გამხდარან, საქართველოსთვის იმის 10000-ი არ გაუკეთებიათ, რაც ივანიშვილისთან ხოლმე პოლიტიკაში იყვნენ. მათაც ვერ შეკნეს. ჟვანიას მაგალითი ტრაგიკულია. თავიდან ეს ადამიანი ინტელიგენტი ოჯახის წარმომადგენელი მართლაც ცდილობდა ყველა მეცნიერს ხდებოდა, ყველა საზოგადო მოღვაწეს ხდებოდა.
ყველა ხელოვანს ხდებოდა, მეც ვესწრებოდი ამას. ოღონდ კი როგორმე შეეკრიბა რაღაცა გუნდი. Რა გამოვიდა საბოლოოდ? Ორი სამი გამონაკლისის გარდა გამოვიდა სააკაშვილის გუნდის ყველაზე როგორ თქვა, უნამოსო ფრთა. Და თანაც რა არის იცით, ადამიანები ვინც დედას აგინებდნენ სააკაშვილს და აი ამ ყველაზე რბილი იყო გიჟი და გადარეული და იდიოტი. Ah, c'est nierie, Andrés, Natsebis, l'Europolis, Sakartvelos. Avant-garde. C'est nierie. Asurom, is, rom, axad genie, samarfianob. Ager, somkhachuk, daapatibres, boni, ho, kochereni. Président, kochereni, tan, legendaru, adamiani, smartfa, figura, iko, arabaktan, dakapshilebit. Egda, misidzma, gmiri, kvatsi, gmiri, prinovi. Martha Ibzodden, Magram, Constitution, Esrigis, Darwevis, Satvis, Sinis Gamorum, Demonstratias, Radamien, Daikopa, Des Missi Brali, Hochaitwala, Da Patimres, Ramden Da Patimreskide, Ukwe, The Chentara, The Chentan Isras Gakatha, Esaris, Tzvetis Wash, The Meor, Ayasebit Ramidotka, Ay Gamuzieba, Dana Shablisa, Iknebes, what Ravit say. Cindelian dator mokles, Roin Shavazer mokles, Cortebes operatsia eginda da sva. Me khels mogizert qvelgan, me vitsi es struktura, anda tvkat polkovniki Tetradzer mokles, sastiki tsamebit gmiri katsi, amjobina aseti sikvili, sastiki tsamebit sikvili, imas rom kheli moetsero ragatsa shpioni iqo. Daotova shvilebs aseti sakheli gmiri katsa da ise tsavida, khom? Me geuvnebit Tetradzes, koshmarul sizmanshi. Vous avez vu que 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 vous avez vu Liquidation. Et c'est minimum de Ametabze, Otsnebis Helsh, Uketes Shantrovashits, Orwares, Sertat Samoits, Slapan Horisari, Osanda, Uriatas Lazlis, Omi, Sastiki Dana Shauli, Chweni Halkis, the Chweni Abhazabis, the Chweni Osebisinande, Gamodzie Bulia, Amnes Rolapara Kotigbet Atmashvili Zaswebis Sakmeze, the Uriatas Rashi, Omi Shemdek, Sami Ahalgazda, Ose Adamian, Mature Sertia Sultovani, Rogakres, Trisit Zisit. Arian Tritulabi, the old Scholabi. The Gakras, the Gakras, Hadiats, I'm a bit mokles, Sakashvili's Hirsch, Guarabits Nobilia, Olaperis Nobilia, Utholabitian Shasanish Nod, Ramegamu in Ziots, Nebam, Im Samiosis Pedi, Mergamigia, Egib Meshlebamagam, Mergamigia, Archunargagia, journalist, Araperi, Esseda, Asashemdek, Asaron Chengwak Sakme, Bada Rebu, I said Gary Gebastan, Chengwak Sakme Arakoabitatsiastan, Aramet Symbiostan, Ardaukar of South or Uplibas Mamukarashides, Gobitasiker, Symbiosir, Rosauri organism is here, right? Where to Tarsha was read. Ertimores Klebos the Pirikit. I am a Stangbok Sakme. Chengwak Sakme must have a Kazarashvili da Patimres Saprangage. Romans of several milliarders got or to some trash. Horus gathered a resmas and terrible with the Rebek Chadeniri. Saprangech, a pop has a strevoda. Saprangech is Mosamarle, Ambob, the Mimart of the Cheni Procurator Stamad Genels. Don't turn down Patrick Sakatos, but Honit. Magnant Quenara Pedro Armored Genet.
და მე კიდევ ერთხელ მოგმართავთ, რამე წარმოადგენთ თუ არა და მე ახლა მომიწევს გაშვება. პირველად ჩემს პრაქტიკაში ადამიანი გაუშვა ასე დარბაზიდან დაპატიმრებული. იმიტომ რომ თქვენ არაფერი, რატო არ წარადგენს არაფერი? Რა ესეთი ინტერესებია ადამიანზე, ვიდრე სააკაშვილმა მისწერა საფრანგეთის პრეზიდენტს ღია წერილი, რომ ეს ჩვენი ძირითადი მოლარეა ჩვენი პარტიისა და დაფინანსებელი. ესმით? Ეს იგი, ეს ტომების შედგენა შეიძლება იმაზე, რაც ნამდვილად მე წიგნი დავწერე 2008 წლის პოლიტიკურ და სამხედრო ავანტიურაზე, სადაც მხოლოდ დოკუმენტები მაქვს და მხოლოდ ციტატები მიყვანილი, აი კოპი პეისტით აღებული. სიტყვა არ მაქვს შეცვლილი. საკმარისზე მეტია ეს მასალა პირდაპირ გამოძიების დაწყებისათვის. გამოვაყოლოთ 11 წელს. კეთილი, ცოტა დრო გჭირდება დაახლოებით წამები, ბატონ პეტრე, თუ ერთდებით რეზოლუციას თქვენ. თლიანად თუ ერთდები ერთი დათქმით. Დიდი რეკლამა და დაუმსახურებელი ამ შემთხვევაში პატივი ბოკერიასათვის, რომ ეწოდოს იმ სადისტურ მართველობას სააკაშვილი ბოკერიას მართველობა. ბოკერი არც კი შეყავდათ იმ ტროიკაში, როგორც უცხოელებმა დაარქვეს, თავი და ტროიკაში შედიოდა სხვაშორის ოქროაშვილიც, ოქროაშვილი, მერაბიშვილი, ადეიშვილი პლუს სააკაშვილი და ეს ტროიკა მასთან იჯდა მთელი ღამე. ოქროაშვილმა ეს ღია თქვა. Усазго залоуфлеба чагуварда ხელში რამდენიმე კაცს და ამან ძალიან დიდი ზიანი მიაყენა ქვეყანას. ოქროაშვილის სიტყვებია, რა თქმა უნდა, ციხის შემდეგ. ციხიდა რომ გამოვიდა და პარიზში დამყო თავი, ხო? ესე. მაგრამ ამის შემდეგ უკვე დარჩა ეს ორი ადამიანი, სააკაშვილი ხებზეც გადიოდა. ბოკერიას გარკვეული გავლენა ჰქონდა თუნდაც ის რადგანაც რას ივანიშვილმა გაიხსენა, როგორ უმტკიცებდა მერაბიშვილის თხოვნით. სააკაშვილის და ბოკერიას, რომ ბოკერიას გეგმა ცხინვალში შეჭრისა და იქ ბლიცკრიგის ჩატარებისას 2007 წელს ხდება აპრილში დაახლოებით. წელწადნახევრი თვითონ ქნეს ეს ყველაფერი. ხო? 40 წუთში დაუმტკიცე ბოკერიას, რომ ამის გაკეთება არ შეიძლება. გავიდა ერთი წელი და უკვე 2008 წელს გაზრდილია, ახლა ბურჯერანზე იხსენებს. ბოკერი ეყვიროთ და კარტ ბლანში გვაქვს, ახლა უნდა შევიდეთო ცხინვალში. ანუ რუსების დავალება სასრულებდა. ამას პიროდა ბოკერია და სააკაშვილის ცნობილი ბიძა, რომ ყველაფერი მოაგვარა და გვახმეტოვმა ფული აიღო და არიქა ეხლა უნდა შევიდეთ. და ივანიშვილი ამტკიცებდა, რომ არ შეიძლება პროვოკაცია და დავკარგავთ ყველაფერს. ბიზნესმენი ამტკიცებდა, რომელიც რომ მერაბიშვილმა დაითანხმა, რომ აი აუხსენი, იმიტომ რომ რუსეთი იცი რაც არის და ასე შემდეგ, ხო? ეს აი თუნდაც ეს რო ავიღოთ. Да бევრი სხვა, მაგრამ აი ამ დათქმით მე დათქმას მივაწერ. ახლა ვაწერ ხელს სახელი გვარი. ბატონი პეტრე მამრაძე უერთდება პატრიოტთა ალიანსის მიერ მომზადებულ რეზოლუციას, რომელსაც ხელს ასევე აწერენ საქართველოს მოქალაქეები და ის ადამიანები, ვინც ფიქრობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის ამართლებრივ პოლიტიკური შეფასება უნდა მოახდინოს საქართველოს პარლამენტმა. და მოტივით იურისტები, საზოგადოებისათვის ცნობილი ადამიანები თუ რიგით მოქალაქეები აქტიურად აწერენ ხელს რეზოლუციის შეფასებას. მე ასე დავარქვევდი სააკაშვილის და მისი თანამზრახველების. მეტნიც იყვნენ. აი ვინც ფიზიკურად კლავდნენ როინშავაძეს, ყველა ძვალი რო გადაუმტრიეს ადამიანს ბათუმში. ყველა ძვალი, ხერხემალი და ასე შემდეგ და მე 20 წელზე მეტი ჩასვეს. ავტომატის წვეა. ვინც მოკლეს დათო ცინდელიანი. ხო დაიბეჭდა როგორ მოკლეს. გაქცეულები არიან. არ არიან დაპატიმრებულები. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ პეტრე, დაულდოთ მოვლენების განვითარებას და იმედი დავიტოვოთ, რომ აღნიშნული რეზოლუცია იხილავს მზიშუკს და ყველა იმ დანაშაულის დასჯა მოხდება, ვისაც კონკრეტულ სისხლის სამართლის დანაშაულში მართლა აქვს პასუხისგებლობა. მე მგონი ამას მიემატება ცოტა ხანში იმათი გვარებიც, ვინც დაფარეს დანაშაული. ესეც დასჯადია ყველა მიცოდეს. როცა წლების განმავლობაში დანაშაულს კი არ იძიებენ, არამედ ხელს აფარებენ. კეთილი, წარმატებები მოკლედ თქვენ, ბატონ პეტრე. მართვის სტრატეგიული კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი პეტრე მამრაძე სტუმრობდა ток-შოუ ღამის სტუდიის მესამე და მეოთხე ნაწილს. მე ჟურნალისტი გიორგი კასრაძე გემშვიდობებით, წინ გიტოვებ საინტერესო გადაცემების ჩანაწერებს, ასე რომ არ გადართოთ ნახვამდეს.